გასული კვირის ბოლოს უძრავი ქონების ეროვნულ ასოციაციამ უმსხვილესი საერთაშორისო ბრენდის რემაქსი საქართველოს მასტერ ფრანჩაიზის რეგიონალურ წარმომადგენლობასთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. შეხვედრაზე სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ რემაქსის ფრანჩაიზის შესახებ გაცნობოდნენ ინფორმაციას და შესაბამისი კონტაქტებიც დაემყარებინათ. შერატონიდან საქმიან საუბრებს საქართველოს უძრავი ქონების საბროკერო სექტორში არსებულ გამოწვევებზე და რემაქსის ფრანჩაიზინგზე როგორც შესაძლებლობების ფანჯარაზე უკვე სტუდიაში ვაგრძელებთ მარიამ სურგულიძე სურგულაძე რემაქსის მასტერ ფრანჩაიზის საქართველოს რეგიონალური წარმომადგენლობის ვიცე-პრეზიდენტი შემოგვიერთდა პირდაპირ ეთერში. დღემშვიდობისა, მადლობა რომ მიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ვიდრე მემორანდუმზე და თანამშრომლობაზე ვისაუბრებთ, მინდა რომ მოკლედ მოუყვეთ თავად რემაქსზე, რამდენი ხანია რაც ბაზარზეა და საქართველოში რამდენად პოპულარული და მოთხოვნადია. გუგამ თათია მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს, ჩემი კომპლიმენტები თქვენს გუნდს და გადაცემას, რომელსაც მე ყოველთვის დიდი ინტერესით ვადევნებ თვალყურს. ეხლა რაც შეეხება ჩვენს კომპანიას, რემაქსი ეს არის უძრავი ქონების სფეროში ერთ-ერთი მსხვილი კომპანია, საერთაშორისო კომპანია, რომელიც ყველაზე მზარდი ფრენჩაიზერების, გლობალური ფრენჩაიზერების ტოპ ათეულში შედის. რემაქსის ისტორია იწყება 1973 წლიდან, მისი დამფუძნებლები გახლავთ გეილ და დეივ ლინეგერები, ცოლ-ქმარი, რომლებმაც ეს კომპანია დააფუძნეს კოლორადოს შტატში, ქალაქ დენვერში და სახელწოდება რემაქსი, ეს არის შემოკლებული ვერსია იმ, ასე ვთქვათ, ინოვაციური კონცეფციის, რომელიც ლინეგერების მიერ იქნა შემუშავებული. ეს კონცეფცია მდგომარეობდა შემდეგში, ანუ იდეა იყო ის, რომ ერთი, ასე ვთქვათ, ქოლგის ქვეშ შემოეკრიბათ უძრავი ქონების საუკეთესო, ასე ვთქვათ, სპეციალისტები, თავისი დარგის გაყიდვების სპეციალისტები, მათთვის შეეთავაზებინათ კონკურენტუნარიანი სამუშაო პირობები მაღალი საკომისიოს განწყობის პრინციპით. ლინეგერებმა ბრენდირება გაუკეთეს თავიანთ კომპანიას 1978 წელს და ესეთი შეიმუშავეს ბრენდი, რომელიც შეიმუშავეს უბრალოდ ლოგო, რომელიც ძალიან პოპულარულია დღევანდელ დღეს, ეს არის საჰაერო ბურთი ლურჯი, წითელი და თეთრი ფერების კომბინაციით და ავტორიზება გაუკეთეს თავიანთ სავაჭრო ნიშანს და სწორედ აქედან იწყება რემაქსის მოგზაურობა ჭალებში, რომ ვთქვათ, საჰაერო ბურთით მთელი მსოფლიოს გარშემო. მათი იდეა იმდენად ესეთი შთამბეჭდავი იყო და იმდენად დაფუძნებული იყო დიდ სურვილზე, რომ გასულიყვნენ თავიანთი ქვეყნის გარეთ, რომ მართლაც ასე მოხდა. რემაქსი გასცდა ამერიკის შეერთებული შტატების საზღვრებს, გასცდა ამერიკის კონტინენტს და დაიწყო მან მოგზაურობა უკვე ევროპის გარშემო და სხვა დანარჩენი, ასე ვთქვათ, მსოფლიოს გარშემო. 1994 წელი, ეს იყო ესეთი ნახტომისებური განვითარების წელი რემაქსის ისტორიაში, რადგანაც სწორედ აი ამ პერიოდში რემაქსმა გადაწყვიტა, რომ პირველი მასტერ ფრენჩაიზი გაერყიდა ევროპის მიმართულებით და დღევანდელ დღეს ევროპა ერთ-ერთი ამერიკის რეგიონის შემდეგ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ფრენჩაიზგზელი არის რემაქსის, ასე ვთქვათ, ქოლგეს ქვეშ გაერთიანებული. დღესდღეობით, ბატონო, ყველა კონტინენტზეა რემაქსი. აბსოლუტურად. ესე იგი, დღესდღეობით, ახლა მე აღარ დავიწყებ ქრონოლოგიურად ჩამოთვლას, დღესდღეობით რემაქსი მოიცავს, ესე იგი, ამერიკის ფარავს, უფრო სწორად, ამერიკის, ევროპის, აზიის, აფრიკის, ავსტრალიის კონტინენტზე 100 ქვეყანას. მისი ქსელი არის ყველაზე მძლავრი, ასე ვთქვათ, ქსელი 140,000 გაყიდვების უძრავი ქონების გაყიდვების აგენტს აერთიანებს და დაახლოებით 10,000 კომპანია არის, საბროკერო კომპანია, რომელიც ამ ქოლგის ქვეშ არის გაერთიანებული. ამ კომპანიის საშუალო ბრუნვა დაახლოებით ტრილიონი ამერიკული დოლარი არის. და ეს ბრენდი ნიშნავს საქართველოსთვის წევრობა, ამ ბრენდის წევრობა. საქართველოსთვის წევრობა პირველ რიგში უდიდესი პრივილეგია და პატივი არის, მეორე რიგში, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა, ხო? იმიტომ რომ ეს შენ, ასე იგი, ავტომატურად ხარ საქართველოში. საერთოდ რემაქსის შემოსვლა 2013 წელს მოხდა. ეს, ასე ვთქვათ, ინიციატორი ამ იდეის გახდა, ამ ესეთი, როგორ ვთქვა, თავის დროზე ძალიან თამამი იდეის, ასე ვთქვათ, ინიციატივა ჩემ მეუღლეს ეკუთვნის. ჩვენ ყავდა ბიზნეს პარტნიორი, თურქი ბიზნეს პარტნიორი, რომელიც ძალიან დიდი გატაცებით და აღტაცებით, ასე ვთქვათ, გვიყვებოდა ამ რემაქსის შესახებ და ძალიან წდებოდა გული იმაზე, რომ ვერ მოახერხა მასტერ ფრენჩაიზის ვერ მოასწრო, უფრო სწორად, მასტერ ფრენჩაიზის შესყიდვა თურქეთის მიმართულებით, რადგანაც უკვე გაყიდული იყო ეს მასტერ ფრენჩაიზი და თურქეთში ერთ-ერთი ასევე ძალიან ძლიერი ქსელი აქვს რემაქს. და ამიტომ რაღაცნაირად აი ჩემ მეუღლეს
მშობლეს მოუწოდებდა, რომ ესარგებლა ამ შემთხვევით და ვთქვათ, საქართველოში შემოეყვანა ეს არა ქვია ბრენდი. მართლაც გადაწყვეტილების, ასე ვთქვათ, მოტივაცია ეს იყო მთავარი, თუმცა მე ვთვლი, რომ ძალიან თამამი იყო იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ აბსოლუტურად ახალ ბიზნესს უნდა შევჭდებოდით, ეს საბროკერო ბიზნესი არის უძრავი ქონების და სრულიად ესეც აი ძალიან ქაოტურ მოუწყობელ და რთულ ბაზარზე უნდა შემოსულიყავით, მაგრამ ერთ-ერთი ასე ვთქვათ მოტივატორი ამ ინიციატივის ესეც გახლდათ, იმიტომ რომ ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა, რომ საკუთარი წვლილი შეგვეტანა და ვთქვათ, სარგებელი გვენახა არა მხოლოდ მარტო ჩვენი ბიზნესისთვის, არამედ შესაძლებლობა მოგცემოდა, რომ ჩვენს ქვეყანაში ვთქვათ, ეს ბიზნესი როგორც ბიზნეს ინსტიტუცია, ასე ვთქვათ, შესაძლებლობის ფანჯარა გახდეს წევრი და რა არის ამ პროცედურების. ისეთ რა წევრი ეს გათვლილი არის, ანუ ძირითადად ესე ვთქვათ, ფოკუს ჯგუფი არის საშუალო და მცირე მეწარმეები, არსებული ასე ვთქვათ კომპანიები, უძრავი ქონების კომპანიები, ან ცალკეული ასე ვთქვათ პირები, ვინც ამ ბაზრის მოთამაშე არის, გაყიდვების ესენი კომპანიები, რომლებიც ვთქვათ დიდ დეველოპერებზე მუშაობენ და უწევენ ასე ვთქვათ აუთსორსინგ მომსახურებას. ეს არის ასე ვთქვათ ეს ძირითადი სეგმენტი, რომელიც შეიძლება გახდეს. იქით რა კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს პირველ რიგში იმას, რომ ეს ადამიანები ასე ვთქვათ სამეწარმეო აზროვნების უნდა იყვნენ და უნდა ქონდეთ გათვლა იმაზე, რომ ისინი ქმნიან ბიზნეს ინსტიტუციას, რომელიც გრძელვადიან ასე ვთქვათ ლონგრანს, რასაც ეძახიან, ხო, აი ამ ჭრილში ექნებათ ასე ვთქვათ სტაბილური და სტაბილურად განვითარებული და რომელსაც მე შეძლებენ, ხო, ვთქვათ იგივე მემკვიდრეობით გადასცენ თავიანთ შვილებს და მემორანდუმზე იქნება ძალიან საინტერესო, რადგან ცოტათ რო გვაქვს მთავარი სიახლე, მათ შორის გასული კვირის ბოლოს იყო უძრავი ქონების ეროვნულ ასოციაციასთან მემორანდუმი, რა ითვალისწინებს ამაზე? რომ მემორანდუმი ითვალისწინებს ასე ვთქვათ ჩვენ პარტნიორობას უძრავი ქონების ეროვნულ ასოციაციასთან, ჩვენ დიდი ხნის ურთიერთობა გვაქვს ამ ასოციაციასთან, მაგრამ ამჯერად ეს იგი გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვართ მასტერ ფრენჩაიზერები და ჩვენ ასე ვთქვათ ძირითად საქმიანობას წარმოადგენს ფრენჩაიზების გაყიდვა და ადგილობრივი ქსელის მოწყობა. ამ კუთხით ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის ბიზნეს გარემო, რომელშიც ჩვენს უკვე არსებულ წევრებს და მომავალ წევრებს მოუწევთ ასე ვთქვათ ოპერირება, ხო? ეს ბაზარი ჩვენთვის ძალიან საინტერესო არის, როგორც საოპერაციო კუთხით, ასევე შრომითი და სამომხმარებლო კუთხით, და ამიტომ ვფიქრობთ, რომ ასოციაცია, რომელიც ზუსტად აი ამ სეგმენტს მოიცავს, მათთან ანუ ის აქტივობები, რასაც ჩვენ გეგმავთ, რომ ასოციაციის ფარგ ანუ მიზნობრივი აუდიტორია არის იმ აქტივობებისთვის, რომელსაც ჩვენ გეგმავთ უძრავი ქონების საბროკერო ბიზნესის გაჯანსაღების კუთხით, და ვფიქრობ, რომ აი ეს ძალიან კარგი სწორი პლატფორმა არის, რომლის მეშვეობითაც ჩვენ შევძლებთ ამ ბიზნესში ერთობლივი ასე ვთქვათ პრობლემების წინ წამოწევას და ჩვენი ერთიანი ხმის მიწვდენას ყველა იმ ინსტიტუციისადმი, ვისაც მაგალითად პირდაპირ ან ირიბად ეხება ამ სექტორში პოზიტიური გავლენის მოხდენა. საკმაოდ დიდი ხანია, რაც თქვენ წარმოადგენთ და მოდ ბენეფიტებზე რომ ვისაუბროთ, ის ორგანიზაციები, ვინც გაერთიანდებიან ამ დიდი ქოლგის ქვეშ, რა პლუსებს მიიღებენ, თუნდაც თქვენი გამოცდილებით, რომ რა შეიცვალა და შემდეგ რაც რემაქსი გამოჩნდა საქართველოს ეკონომიკის მხარეს. ზოგადად ბენეფიტები იქნება ის, რაც მთლიანად ასე ვთქვათ ზოგად ჭრილში ფრენჩაიზინგიდან შეიძლება მიიღოს თითეულმა ასე ვთქვათ ბიზნეს სექტორის წარმომადგენელმა, ხო? ბენეფიტები არის ის, რომ შენ გაქვს უკვე აწყობილი სისტემა, 50 წლიან საუკეთესო გამოცდილებაზე დაფუძნებული ბიზნეს მოდელი, რომელსაც ჩვენ ნერგავთ და რომელსაც უკვე გამზადებული სახით ვაწვდით ჩვენს ქსელში აფილირებულ წევრებს, სახელი, მაღალი ცნობადობა, საერთაშორისო სტატუსი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ტექნოლოგიური ასე ვთქვათ მხარდაჭერა, რაც გამოიხატება ამ ციფრული ყველა საჭირო ინსტრუმენტის კოდაში, რაც მაგალითად 21 საუკუნეში გაყიდვებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ყველაზე ძლიერი ასე ვთქვათ ფრენჩაიზ რეფერალ ქსელის წევრი ხდები, საერთაშორისო წევრის ხდები, რაც გაძლევს იმის საშუალებას, რომ უძრავი ქონების ყიდვა აწარმოო, თქვათ, არა მარტო ქვეყნის ტერიტორიაზე, არამედ ქვეყნის ტერიტორიის გარეთ, სწორედ აი ამ ჩვენი ქსელის მეშვეობით იმ 90 ქვეყანაში, სადაც რემაქსი ოპერირებს. ეს არის ყველა, ანუ მთელი შიდა რესურსი, რასაც თქვათ ეს ფრენჩაიზერი შენ გთავაზობს, ეს არის უკვე ბენეფიტი, ეს არის აი ძლავრი ბერკეტი, რომლის მეშვეობითაც შენ შეიძლება ლიდერი გახდე შენს ასე ვთქვათ საქმიანობაში. მოკლედ 24
25 წლის სტრატეგია როგორია რემაქსის საქართველოს ამ მიმართ? თეთრად, ჩემი გადმოსახედიდან ალბათ უფრო სწორი იქნება, რომ ეს სტრატეგია მაგალითად უძრავი ქონების საბროკერო მომსახურების ჭრილში განვიხილოთ ბაზრისას. ხო, რა თქმა უნდა. მე ხუნები ძალიან ოპტიმისტი ვარ, მაგრამ ხა რეალობას არასოდეს არ წყდები, ყოველ შემთხვევაში ვცდილობ არ მოვწყდე ამ რეალობას. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო წელი იქნება და ესეთი პოზიტიური ცვლილებების წელი იქნება, გამომდინარე იქიდან თუნდაც რომ ევროკავშირის ასე ვთქვათ კარტამ დგას ჩვენი ასე რა ქვეყანა და მე ვფიქრობ, აი ზუსტად ამ გადმოსახედიდან აი ხა დღეს თავის დროზე კი ვთქვი, რომ ეს ძალიან ესეთი თამამი და ხანდახან ვფიქრობდი, რომ ცოტა რაღაცა ავანტურული გადაწყვეტილება იყო ჩვენი მხრიდან, ვთქვათ ამ ხელა ბრენდის შემოგვეყანა ესეთ რაღაცა გაუგება რემაზე რა ქვე ბაზარზე, მაგრამ აი 10 წლიანმა ჩვენმა გამოცდილებამ გვიჩვენა ის, რომ ძალიან სწორი ნაბიჯი გადავდგით და ძალიან ძროული ნაბიჯი გადავდგით, რადგან ჩვენ წევრი კომპანიები უკვე მომზადებულები შეხვდებიან იმ ასე ვთქვათ ცვლილებებს, რასაც ვთქვათ ევროკავშირის წევრობა ნიშნავს და შესაბამისად ამ ასე ვთქვათ რაც ნუ აქტიურ ფაზაში გადავდივართ გაყიდვების და რაც უფრო მეტ კომპანიას მოვიცავთ, უფრო მომზადებულს შევახვედრებთ ამ კომპანიებს. წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა განაცემაში მონაწილეობისთვის მარიამ სურგულაძემ, რემაქსის Master Franchise-ის საქართველოს რეგიონალური წარმომადგენლობის ვიცე-პრეზიდენტი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.